წლის მთავარი მუსიკალური მოვლენა Media Holding Fortuna-ს ტრადიციად ქცეული დაჯილდოების ცერემონიალი ოქროს ტალღა 2018 ახლოვდება და ჰოლდინგში შემავალი 4-ვე რადიოსადგურის მუსიკალური ხელმძღვანელებიც სამზადისის აქტიურ ფაზაში გადავიდნენ. წინა წლის მსგავსად ოქროს ტალღას განსაკუთრებული სტუმარი ეყოლება, რომლის ვინაობაც ჯერჯერობით სიურპრიზად რჩება. თუმცა შეგვიძლია გითხრათ, რომ მის ანგარიშზეა როგორც გრემის ჯილდო, ასევე ოსკარი. ოქროს ტალღა გვიახლოვდება და სამზადისის აქტიურ ფაზაში გადავიდა და როგორ ემზადება მოდით Media Holding Fortuna? ნამდვილად ასეა, Radio Holding Fortuna-სთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის წლის სიმღერის დაჯილდოება, ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საიმიჯო პროექტი, რომელსაც უკვე მეხუთე წელია ახორციელებთ. პროექტმა ძალიან ბევრი კარგი რამ მოიტანა. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ უამრავი სიმღერები გვემატება ყოველ წელს 4-ვე სადგურში, ბუნებრივი აპრემიერება ჩვენი ქართული უსაყვარლესი მომღერლები და რაც შეეხება პროექტს, ემსახურება მუსიკოსების, მომღერლების, ტექსტის ავტორების, სტუდიების, კომპოზიტორების დაფასებას, ასე ვიტყოდი. ამბობენ, რომ ოქროს ტალღა არის იგივე გრემიო ქართულადო და რა შეგიძლიათ ამ ყველაფერთან დაკავშირებით რო გითხრათ? Ну, რახან ამბობენ, ნამდვილად ასეა. მით უმეტეს ისეთი ადამიანები ამბობენ, მეც არაერთხელ გამიგია, რომლებსაც ნამდვილად შეგვიძლია სიტყვაზე ვენდოთ, იმიტომ რომ მუსიკალურ შოუ ბიზნესში თუ კი რამე გაუკეთებიათ, სწორედ ამ ადამიანებს გაუკეთებიათ ჩვენთან ერთად, ასე ვიტყოდ. და რომელ სპეციალურ სტუმარს უნდა ველოდოთ ამ დაჯილდოებას? პრინციპში არ ვიცი, მაქვს თუ არა უფლება დაანონსების, თუმცა ეს იქნება ადამიანი, რომელიც საქართველოში ჯერჯერობით ნამყოფი არ არის. ძალიან საინტერესო კოლაბორაცია მოხდება სიმფონიურ ორკესტრთან, ნიკოლოზ რაჭოლთან და მას შორის. დიდ სიურპრიზებს ვამზადებთ ჩვენ ქართველ მომღერლებთან ერთად და ამ ყველაფერზე სულ ცოტა ხანში უკვე მე დარწმუნებული ვარ, გვექნება იმის უფლება, რომ გავაჟღეროთ ეს ყველაფერი არამხოლოდ თქვენი ეთერის მეშვეობით, არამედ ჩვენ რადიო სადგურებში. ამიტომ მიცველოდები ამ მომენტს სიმართლე. ასე რომ ჩვენ ალბათ ისღა დაგვრჩენია, რომ ივნისის თვეს დაველოდოთ და ყველაზე მნიშვნელოვანი მუსიკალური დაჯილდოება ოქროს ტალღაში. ძალიან ბევრ ნომინაციაში გამოვლინდებიან გამარჯვებულები, მე მინდა ყველა კონკურსანტს უსურმო წარმატება და მეც თქვენთან ერთად ველოდები ივნისის მეორე ნახევარს, მაშინ როდესაც გრანდიოზული დაჯილდოების ცერემონია გაიმართება. ქართული შოუ ბიზნესისთვის ოქროს ტალღა მამოძრავებელ ძალად და მოტივატორად იქცა. თითოეული შემსრულებელი კონკურსში დიდი სიამოვნებით იღებს მონაწილეობას. წელს მათი რაოდენობა 126 შეადგენს. ამ ეტაპზე კი ხალხის რჩეულის გამოვლენა უკვე დაწყებულია. საზოგადოებას შესაძლებლობა აქვს ყოველ 24 საათში ერთხელ ხმა მისცეს თავის რჩეულს ოქროს ტალღის ოფიციალურ ვებგვერდზე www.goldenwave.gg. გარდა ამისა, გამარჯვებულების სხვადასხვა ნომინაცია ში გამოვლინდებიან, როგორებიცაა წლის სიმღერა, წლის საუკეთესო მომღერალი, ქალი და მამაკაცი, წლის ჯგუფი და კიდევ მრავალი სხვა. რეიტინგის ლიდერი რადიო არ დაიდარდო კი ის რადიო სადგურია, რომლის ეთერში გასული სიმღერების უმეტესობა სწორედ ოქროს ტალღის დაჯილდოების ცერემონიალზეა წარდგენილი. ჩემი და დაიდანდოს როლი, ანუ არ განსხვავდება ერთმანეთისგან, გაიგივებული მაქვს მე მაგალითად, რაც შემირულია, იგივეა არ დაიდარდოს და პირიქით. აქედან გამომდინარე, რა ვიცი, როგორც ყოველ წელს და უკვე მეხუთე ტარდება ეს დაჯილდოების ცერემონიალი მოგეხსენებათ, როლი არის უდიდესი. არ დავიწყებ ხა თავის ქებას და ასე შემდეგ ლაპარაკს, რომ არ დაიდერდო რეიტინგის ლიდერია ყოველთვის პირველ ადგილზეა და ასე შემდეგ. უბრალოდ წილი სიმღერების პროცენტულად რო ავიღოთ, დაახლოებით 80-90% მოდის არ დაიდერდო, იმიტომ მთელი ყველა ქართული სიმღერა თითქმის რაც პრემიერდება, ანუ რაც იქმნება საერთოდ, პირველ რიგში შემოდის არ დაიდარდოში რამდენიმე გამონაკლისის გარდა. სტილისტურად არის Fortuna Plus-ის ფორმატი, ზოგიერთი არის ავტორადიოსი პირდაპირ არის Fortuna-ს, მაგრამ უმეტესობა დაახლოებით 80-90%-ამდე არის არ დაიდარდოს სტილი და ფორმატი და აქედან გამომდინარე უდიდესი როლი აქვს არ დაიდარდოს ამ ოქროს ტალღის დაჯილდოებაში, რა თქმა უნდა. ოქროს სტანდარტად აღიარებული რადიო ფორტუნა, როგორც იცით, 20 წლის საიუბილეო წელს ზეიმობს. ამიტომაც ფორტუნა განსაკუთრებულად ემზადება ოქროს ტალღისთვის.
რადგან ხმის მიცემა დაიწყო ჩვენი მუშაობის და სამზადისის პროცესით, შედის უფრო აქტიურ ფაზაში და ჩვენს განსხვავებულ ფორმატში ვმუშაობთ უკვე. ყოველ ოთხშაბათს ჩვენ გვაქვს ოქროს ტალღის დღიურები 4-ე რადიოსადგურის ეთერში. ჩვენ უკვე ვფიქრობთ იმაზე, ვინ შეიძლება გახდეს ჩვენი ჰოლდინგის ფავორიტი და რჩეული, იმიტომ რომ მას განსაკუთრებულ საჩუქარს ვუმზადებთ და ცხადია უკვე აქტიურად მუშაობთ იმ დეტალებზე, რასაც ჰქვია ეს გრანდიოზული კონცერტი, იმიტომ რომ წელსაც კონცერტი არის საიუბილეო. ერთის მხრივ ეს არის ოქროს ტალღის 5 წლის იუბილე. მეორე მხრივ ეს არის ფორტუნას 20 წლის საიუბილეო თარიღი და მთელი წლის განმავლობაში ჩვენ რაღაც ღონისძიებებს გეგმავდით და ოქროს ტალღაც ამ მხრივ იქნება ამ ყველაფრის ლოგიკური დასასრული. რაც შეეხება ოქროს ჰიტების ტალღას FM 103.4-ს, ანუ ფორტუნა პლუს. როგორც ჩვენთან საუბრისას ფორტუნა პლუსის მუსიკალურმა ხელმძღვანელმა რეზო კაკულიამ აღნიშნა, ოქროს ტალღა პირველ რიგში ქართველი შემსრულებლისთვის მამოტივირებელი ძალაა. შეეხება კონკრეტულად ფორტუნა პლუს, ნუ ყოველ პრინციპში სულ ასეა, იგივე თქვათ, თუ ავიღებთ ჩვენი ჰოლდინგის ერთ-ერთ რადიოსადგურს არ დაიდარდოს, რა თქმა უნდა უმრავლესობა სიმღერებისა, რომლებიც წარდგენილია წელს ოქროს ტალღაზე, რა თქმა უნდა არ დაიდარდოზე შემოვიდა, დატრიალდა, ნუ მოითხოვეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა პროცენტულად რო ავიღოთ, ნუ ჩვენ ჰოლდინგში ყველაზე მეტად, რა თქმა უნდა არ დაიდარდოს ფორმატის სიმღერები იწერება, ეს წინადადებით რო თქვა. რაც შეეხება ფორტუნა პლუს, ნუ რაღაც გარკვეული რაოდენობა სიმღერებისა, რა თქმა უნდა, ფორტუნა პლუსში შემოსული სიმღერებიც არის წარდგენილი წლევანდელ ოქროს ტალღაზე, ეს უფრო ალბათ უფრო თანამედროვე ჟღერადობის ტრეკებია, იგივე ჰიპ-ჰოპი, ბრიტპოპი, პოპი, ჩვეულებრივი ხა პოპ სიმღერა, დენსი, არ ვიცი, მაგრამ რა თქმა უნდა, რაღაც რაოდენობა, გარკვეული რაოდენობა წელს წარდგენილი სიმღერებისა, სწორედაც რომ პირველად ფორტუნა პლუსზე გაჟღერდა, შედგა მათი პრემიერა და შემდეგ დატრიალდა. და ბოლოს, ჰოლდინგის ყველაზე ახალგაზრდა რადიოსადგური ავტორადიო FM 95.1. ასევე ჩართული არის ოქროს ტალღის დაჯილდოების სამზადისში. პირველ რიგში ეს არის აღიარება. მეორე ეს არის მარკეტინგულად სწორად გათვლილი და განხორციელებული პიარი. მესამე ეს ნიშნავს წინსვლას. ფაქტიურად ხდები ძალიან წარმატებული და ძლიერი მოთამაშე ქართულ შოუ-ბიზნესში. არა მარტო აქ, მერწმუნეთ ეს გარანტირებულია. გეტყვით, რომ წლის მთავარი მუსიკალური დაჯილდოება ოქროს ტალღა, რომელიც ქართული შოუ-ბიზნესის მთავარ მამოძრავებელ ძალად და მოტივატორად იქცა, ივნისის თვეში გამართება, სადაც საყვარელ ჰიტებს ევგენი მიქელაძის სახელობის სიმფონიური ორკესტრი გააფორმებს. წითელი ხალიჩა, ნამდვილი ვარსკვლავთ ცვენა და სუპერსტუმარი, ეს იმ მთავარი კომპონენტების ჩამონათვალია, რომელიც ოქროს ტალღას გრანდიოზულს ხდის. ოქროს ტალღა ეს შოუ-ბიზნესის მამოძრავებელი ძალა. ოქროს ტალღა ეს არის გრემი ქართულად. ოქროს ტალღა ეს არის სტიმული და мотиваცია ქართველი შემსრულებლისთვის. ოქროს ტალღა ეს არის გზა წარმატებისკენ.